Zogadat eseti tradiția arseobs, rom șoledurii șefaseba auțilebdat gamoqveqondes da iqos khelmisatsdomi, tumtsa tu es muxteba, es ikneba zalian kargi damkhmare sašualeba ყველა აქტორისთვის, სახელმწიფოსთვის პირველ რიგში, რომელსაც აქვს ეს ვალდებულება, რომ შეასრულოს ცხრა დათქმა და ასევე სხვა აქტორებისთვის, მათ შორის სამხედრო საზოგადოების ორგანიზაციებისთვის, რომელიც ამ პროცესის მონიტორინგს ახორციელებს. Განსაკუთრებით ეს რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი იქნება იმ მიმართულებით, სადაც საუბარია გარკვეულწილად რეფორმების გატარებაზე, თუნდაც მართლმსაჯულების რეფორმაზე. ჩვენ ვიცით, რომ მაგალითად ახლა პარლამენტში მიმდინარეობს კანონპროექტის განხილვა, რომელიც გარკვეულ საკითხებს ფარავს, თუმცა ეს არის ძალიან ფრაგმენტული და არ არის სრულად არ მოიცავს ეს საკანონმდებლო ინიციატივა იმ საკითხებს, რომელსაც ევროკომისია განსაზღვრავს და რომელსაც ადგენს როგორც პრობლემას და რომელსაც საქართველოს სჭირდება რეაგირება. თუ იქნება შუალედური შეფასება, ეს იქნება დამატებითი შესაძლებლობა იმისთვის, რომ შესრულდეს ცხრა დათქმა ისე, როგორც ამას ევროკომისია განსაზღვრავს.